თუ რა თქმა უნდა უმრავლესობამ არ გაითვალისწინეს ჩვენი ძირითადი დებულებები ჩვენი პროექტის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კომისიაში ყოფნის აზრი აღარ აქვს. საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის თავმჯდომარემ ავთანდილ დემეტრაშვილმა შესაძლოა თანამდებობა დატოვოს. თავმჯდომარე, რომელიც კომისიის ხელმძღვანელად თავად მიხეილ სააკაშვილმა დანიშნა, იმ შემთხვევაში გადადგება, თუ მისი და მისი თანაგუნდელების მიერ მომზადებული კანონპროექტი კომისიის წევრებს შორის მხარდაჭერას ვერ მოიპოვებს. დარჩები ალბათ კომისიის წევრად, მაგრამ თავმჯდომარეობიდან ნამდვილად გადადგება. კომისიის თავმჯდომარისა და მისი თანამოაზრეების მიერ მომზადებული პროექტი პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას და სახელმწიფო შტოებს შორის ძალაუფლების გადანაწილებას გულისხმობს. ამ პროექტის გარდა კომისიაში ქვეყნის მოწყობის კიდევ ორი კონცეფციაა წარმოდგენილი, ორივე საპრეზიდენტო მმართველობის და პრეზიდენტის გაძლიერებული უფლებამოსილებით. თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ ორივე პროექტი კომისიის შექმნის ძირითად მიზანს ეწინააღმდეგება. ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი კონსტიტუციური კანონპროექტი, რომელიც გაითვალისწინებს სახელმწიფოს ბოჭვას ძირითადი უფლებებით და დაბალანსებული ეფექტიანი სახელმწიფო ორგანოთა სისტემა. კომისიის მდივანი თენგიზ შარმანაშვილი იმედოვნებს, რომ სიტუაცია თავმჯდომარის გადადგომამდე არ გართულდება, რადგან თუ კომისიის ხელმძღვანელი თანამდებობას დატოვებს, ეს ქვეყნის იმიჯზეც უარყოფითად აისახება. თვითონ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის ხმამდე, როდესაც გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი, მან განაცხადა, რომ ის დაბალანსებული სისტემის მომხრეა. კომისიაში შესული ქვეყნის მოწყობის განსხვავებული კონცეფციებიდან ერთი თავისუფლების ინსტიტუტის ხელმძღვანელს ლევან რამიშვილს ეკუთვნის, მეორე კი იურისტებს ლევან ბოძაშვილსა და ვასილ გონაშვილს. კომისიის წევრთა ნაწილი, მათ შორის თავმჯდომარეც, ამ პროექტებს დაუბალანსებელს უწოდებს და მათი საერთაშორისო საზოგადოებამდე მიტანა პოლიტიკურ რისკად მიაჩნია. ის მოდელი, რომელიც წარმოადგენს კომისიის ხელმძღვანელობამ, ანუ ბატონმა ავთანდილ დემეტრაშვილმა და ბატონმა თენგიზ შარმანაშვილმა, მასში პირიქით დაცული არ არის ბალანსი, იმიტომ რომ იქ გადამწყვეტი ფუნქცია, ანუ ძლიერი გადამწყვეტი როლი ეკისრება პარლამენტს, ხოლო პრეზიდენტის ინსტიტუტი არის შესუსტებული. კონსტიტუციის რომელ პროექტზე დაიწყება მუშაობა მომავალ კვირას გადაწყდება. სამშაბათს კომისიის შეხვედრაა დაგეგმილი. სწორედ კომისიის წევრების გადაწყვეტილებაზე იქნება დამოკიდებული, გააგრძელებს თუ არა ავთანდილ დემეტრაშვილი კომისიის თავმჯდომარის სტატუსით მუშაობას.